ჩვენთან ერთად და არა ჩვენთვის ასეთია დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღის ლევანდელი სლოგანი თარიღის აღნიშვნას ტრადიციულად საქართველოს უერთდება. ოფიციალური სტატისტიკა არ არსებობს, თუმცა შესაბამის ასოციაციაში 1000-მდე ოჯახია გაწევრიანებული. საზოგადოებაში სრულფასოვანი ინტეგრაცია დღემდე გამოწვევად რჩება. მთავარ პრობლემად კი განათლებისა და სამედიცინო სერვისებზე ხელმისაწვდომობა და დასაქმების დროს შექმნილი ბარიერები სახელდება განსაკუთრებით რეგიონებში. საბედნიეროდ პროგრესი შეინიშნება სტიგმის დაძლევის კუთხით. 17 წლის ალექსანდრე სოციალურ საწარმო ბაბალის გუნდის წევრი რამდენიმე წლის წინ გახდა. მის მოვალეობაში გამზადებული პროდუქციის სასაჩუქრად შეფუთვა შედის. ხისგან და თიხისგან აკეთობებს მისი თანატოლები ადგილზევე ამზადებენ. როგორც ალექსანდრე გვიყვება, სამსახურში მეგობრული გარემოა და მოსწონს ის საქმე, რასაც სამსახურში აკეთებს. ხელფასის დღეს სიხარულით ელოდება. ამბობს, რომ ფულს დიდი ხანია აგროვებს, თუმცა ჯერ არ გადაუწყვეტია მოგროვებული თანხით რას იყიდის. Kutkav, mele putav, mele datvili, datvale, tide bi adamasu e bi adamasu. Mokton srasta sa etep tur tulia. ბაბალეში ჯერ დასაქმებული არა, თუმცა პროფესიულ უნარებს თანატოლებთან ერთად ეუფლება 14 წლის ბარბარეც. მისი ინტერესის სფერო დიდია, ძერწვისა და ხატვის გარდა მსახიობობა და კულინარიაც აინტერესებს. ბაბალეში ხმევაყედებ ცხოველებს. Сура те шаглем сваб ба ба килем зо хатам сакат атхаме хахатам зала карани чилелва Нино Каландия Даунис синдромის მქონე 10 წლის ანას დედა. ანა სკოლის მოსწავლეა. თავისუფალ დროს კი ჰიპ-ჰოპის სასწავლებლად დადის. დედაშულს სამომავლოდ დიდი გეგმები აქვს, თუმცა როგორც ნინო ამბობს, ამ გზაზე დიდი გამოწვევები მაინც არსებობს. განსაკუთრებით ეს დაუნის სინდრომის მქონე ახალგაზრდების უმაღლეს განათლებაზე ხელმისაწვდომობასა და დასაქმებას ეხება. მშობლები თანხმდებიან, რომ საზოგადოებაში სტიგმა წინა წლებთან შედარებით შესუსტებულია, რაშიც თავად მშობლების როლი გადამწყვეტია. ისინი იაზრებენ, რომ მათი შვილები სოციუმის სრულფასოვანი წევრები არიან. როგორც წარუდგენ შენ თავს საზოგადოებას, ისე გიღებს საზოგადოება. იგივე არის ჩვენი შვილებიც. ანუ მე როგორც ვაწუდი ჩემ შვილს საზოგადოებას, ისე იღებს საზოგადოება ჩემ შვილს. თუ კი შენ იტყვირო, ჩემი შვილი ნიჭიერიც არის, აი ამ რაღაცა სფეროში კარგად გამოსდის რაღაც, ჩემ შვილს არაფერი სამარცხინო არ ჭირს, ჩემი შვილი დასამალი არ არის, საზოგადოებაც ადეკვატურად მიიღებს. დაუნის სინდრომის ასოციაციაში 1000-მდე ოჯახია გაერთიანებული. ეს ის ოჯახები არიან, რომლებიც შვილებს სახლებში არ მალავენ. სურთ მათი სოციალიზაცია. თავად მშობლები კი მუდმივად იღებენ ახალ ინფორმაციას ამ სინდრომის შესახებ. თუმცა როგორც ასოციაციის დირექტორი რუსუდან ხებრიშვილი განმარტავს, დედაქალაქთან შედარებით რეგიონებში სერვისების ხელმისაწვდომობა შეზღუდულია. ადრეული განვითარების პროგრამა, რეაბილიტაცია. რეგიონებში ხოლმე აი დიდ ქალაქებში არის ხელმისაწვდომი. მშობლებს უწევთ ძალიან დიდი მანძილის გავლა. ბავშვი იღლება, არ არსებობს ფინანსური რესურსი. ეს ყველაფერი ხელი შემშლელია და რეგიონები პრაქტიკულად მოწყვეტილი არიან ყველა იმ სიკეთეს. საზოგადოებაში ინტეგრაცია, განათლება და დასაქმება არ არის იმ პრობლემების სრულისია, რომელსაც დაუნის სინდრომის მქონე ადამიანები აწყდებიან. მათთვის თანაბრად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია როგორც ადრეულ, ისე ზრდასრულ ეტაპზე პროტოკოლით გაწერილი კვლევების ჩატარება, რათა თავიდან იქნას აცილებული შემდგომი გართულებები. როგორც პედიატრი ნანა რურუა განმარტავს, ამ კუთხე სერიოზული პრობლემაა კვლევებთან დაკავშირებული ხარჯები, რომლის უმრავლესობა ჯანდაცვის პროგრამებში არ არის გათვალისწინებული. უნდა გავყვეთ ზრდასრულობის ასაკში სამედიცინო თვალსაზრისითაც და აუცილებელია უკვე იმ სპეციფიკის ცოდნა, რაც ზრდასრულებში გვხვდება. და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახის ექიმების განათლება დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების სამედიცინო მოვლის და ზრუნვის თვალსაზრისით. ჩვენთან ერთად და არა ჩვენთვის, ეს არის დაუნის სინდრომის მსოფლიო დღის წლევანდელი სლოგანი. აღნიშნული სინდრომი 1000-დან მხოლოდ ერთ ბავშვს აქვს და ისინიც ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ადამიანი ჩვენი საზოგადოების სრულფასოვანი წევრები და მეგობრები არიან, რადგან მეგობრები არასდროს ითვლიან ქრომოსომებს.